გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. დღეს მე წარმოგიდგენთ არანაირი თამაში არ იქნება, არანაირი ის, უბრალოდ მე ახალი არხი მაქვს და იმასთან მინდოდა რაღაცები. ჩემ ახალ არხს ქვია Pro Game Master-ი, თქვენც ნახავთ აგერ. სურათიც მაქვს დაყენებული Pro Game Master. არ ვიცი, მე მგონი ესეთი სახელების თუ ვერც არსებობს. მე მგონი არსებობს, იმიტომ რომ სადღაც მაქვს განაგონი, მაგრამ იმისგან მე მართლა არა არც კონტენტს არ ვპარობ, უბრალოდ მეც მექნება რა თქმა უნდა თამაში. კიდე რა უნდა ვთქვა? ის რომ ჩემი ძველი არხი იყო რატი ჯგენტი, ის მივატოვე და გადმოვედი ახლა ამ არხზე, ეს არის Pro Game Master-ი, იმიტომ რომ სახელის დარქმევა არ მინდოდა, ახალი არხი გავაკეთე. Facebook გვერდიც გავაკეთე, იქაც Pro Game Master-ი მქვია და იგივე ფოტო მიყენია და მოიცინე Facebook გვერდიც. და რა ვიცი. უფრო კარგ ვიდეოებსაც გადავიღებ, ვიდრე მაშინ ვიღებდი, რა ვიცი, GTA-ს gameplay-ებსაც შემოგთავაზებთ. თუ მოგინდებათ, აი მაგალითად, აი ახლა თქვით თუ გინდათ გადავიღებ GTA ჩვეულებრივ ონლაინ შემიძლია გადავიღო GTA, რა ქვია, story mode 5, რა თქმა უნდა, GTA 5 story mode, story mode-ი, Watch Dogs რო გამოვა, აუცილებლად გადავიღებ. შემიძლია მე თითქმის ძალიან ბევრ თამაშს შემიძლია, ძალიან ბევრ თამაშს შემიძლია გადავიღო და ნუ თუ თქვენ იტყვით, რომ მაგალითად ეს თამაში გადავიღო, ესე იგი მე თამაში გადავიღებ. ცოტა გვიანია, ცოტა კარგად გვიანია. კაი, არ ვიცი, შეიძლება აი კიდე ძალიან შეიძლება, ნუ წინაზე სახეს არ გაჩვენებდით და შეიძლება სახეც გაჩვენოს, ოღონდ ეგ ნუ საბსკრაიბერებზე იქნება და ნუ რა ვიცი, შეიძლება მარტო Q&A-ზე განახოთ მარტო სახე და ნუ რა ვიცი. კაი, სულ ეს იყო ეს ჩემი ვიდეოები, იმედია მოგეწონათ. მარტო დღეს ეს არის პირველი ვიდეო ამ არხზე და იმედია მოგეწონებ. არ მოგეწონებთ, უბრალოდ გაიგოთ, რომ ნუ არსად არ დავკარგულ ვარ. კაი, კარგად. აბა, კარგად. თქვენთან იყო Pro Game Master-ი და დაგიბრუნდებათ ბევრი ახალი თამაშით. კარგად.